ანსელს. მერე? ამბობს სახლი მე მეკუთვნის, არ დაუბრუნებო. სასიერი ქალი მეგონა, მაგრამ გაიძვერა აღმოჩნდა. ალბათ ვიღაცამ დაარიგა. როგორ მოიქცე? თუ გნებავთ საჩივარ შევიტან. არა, ნუ ავჩქარდებით. ჯერ ამ სახლის საბუთებს მივხედოთ. ამ სახლის? მინდა სახლი აჰმედის შვილის, ქაანის სახელზე გავაფორმო. სახლი ალი ქემალზეა გაფორმებული. სარგებლობის უფლება კი თქვენ გეკუთვნით. ვიცი. მინდა იმავე პირობებით სახლი ქაანზე გავაფორმო. ჩემი და ნადიდე ჰალიმის გარდაცვალების შემდეგ სახლი ქაანს უნდა დარჩეს. არავინ უნდა შეეცილოს, რაც საჭიროა გააკეთე. დიახ, მაგრამ რა? გადაწყვიტეთ სახლი ბიჭს დაუტოვოთ. რას ამბობ მუსტაფა ბეი? ყველა შვილიშვილი თავის წილს მიიღებს. მაგრამ ქაანის მიმართ სხვა პასუხისმგებლობა მაგისრია. მე წლების წინ მამამისს არ დავეხმარე. რძალს უსამართლოდ მოვაკეცი. მინდა დანაშაული და მოვისყიდო. გასაგებია. სამართლიანი კაცი ბრძანდებით ბურჰან ბეი. მეორე სახლზე რა გადაწყვიტეთ? იმ ქალს რომ აჩუქა. მაგაზეც დავფიქრდეთ. სახლის დასაბრუნებლად სხვა გზა ვიპოვოთ. გაუჯერებელია. რა ღიარებ, შეჰრასადი ლამაზი ქალია, ონურ ბეის მოეწონა, მაგრამ მე მიფიქრებდა ცოლად მოყვანას თუ გადაწყვეტდა. ეს ქალი ასე რატომ მოსწონთ? არ ვიცი, მეც მიკვირს. შეიძლება ბენო ქერიმ ბეი მოიყვანოს ცოლად. ორი ქორწილი ერთად იქნება. არ მგონია. ხედავ, იმედს არ კარგავ. ზეინებ მაპატია, მაგრამ ტყუილად ოცნებო. ბევრი ეცადე, მაგრამ ქერიმ ბეი ბერგამოში ბენოსთან ერთად წავიდა. თავს ვერ შეაყვარებ. კარგი რა აიშე, ეგ რა მინდა? გონია ქერამის ცოლობას ვაპირებ? აბა, უბრალოდ ერთობი? რა თქმა უნდა. კარგი თუ ასეა დაქორწინებას ვერ გადაწყვეტენ, პირველმა შენ მიულოცე. რა სისულელეა? რა ვიცი, იოლა დანებდი. დანებებას არ ვაპირებ. ბრძოლა ახლა იწყება. რას აპირებ? ბენოს ჭკუას ვასწავლი. დამაცადოს? გონია ქერემს ასე ადვილად დავუქნებ? არ წავიდეთ? ბევრი საქმე მაქვს. კარგი. დღეს ერთად აღვნიშნავთ დაბადების დღეს. ხოლ ბენო ჩემთვის წვეულებას მართავს. ძალიან მიხარია. შენს დაბადების დღემდე 3 საათი დარჩა. მაშინ 3 საათის შემდეგ მოვიდეთ. მთელი ჩემი დრო შენ გეკუთვნის შეჰრაზად. ჩემი დღეები და ღამეები. მაგრამ როდის გახდები ჩემი? შენგან თანხმობას ველოდები. ჯერ ვივახშმოთ. კარგი. ამ საღამოს რას აპირებ, არსად მიდიხარ? არა, სახლში ვიქნები. ხვალ ვეცეკვებ და გავერთობით. კარგი. მე მივდივარ. მელეკ. ისმენ. იცოდე, ჯგუფი ფაზლი ცუდად თუ დაუკრავს, გაუბრაზდები. მათი მოწვევა შენი იდეა იყო. რამდენჯერ გითხარი, შესანიშნავი ჯგუფია, განსაკუთრებულ წვეულებებზე დადიან. ქერემს თუ არ მოეწონება, პასუხს შენ მოგთხოვ. შენთვის ამ ჯგუფის დისკი მოვძებნე. მოусმინე. კარგი. ასე რატომ ნერვიულობ? შენი დაბადების დღე ხომ არ არის? საუკეთესო მეგობრის დაბადების დღეა, განსაკუთრებულად ვემზადები. კარგი, მე წავალ. ქერემ. ქერემ. ბენო? ალო? ზეინეფი ვარ. ზეინეფი? ხო. ვერ მიცანი? როგორ ხარ? ალბათ ქერემთან გინდა ლაპარაკი. ქერემი სააბაზანოშია. რამე თუ გინდა მითხარი და გადავცემ. არა. გამარჯობა ქერემ. აქ რას აკეთებ? მეგობრებთან ერთად ვერთობოდი, აქვე სანაპიროზე. მოდი შემოგიარე. ჩემ სიახლეზე სტუმრები დაუპატიჟებლად არ მოდიან. კარგი რა. მინდა და მომეკითხე. თანაც საჩუქარი გიყიდე. ვერ გაიგე რა გითხარი? საკინძეების კოლექცია გქონია. არ ვიცოდი. ახლა გავიგე. ერთი წყვილი ჩემთან სახსოვრად გქონდეს. არ მინდა. ხო, გიშრისა. ბედნიერებას მოგიტანს. ზეინეფ, მეტის მეტი მოგდის. ირჩევ ასე აღარ მოიქცე. ხო, მაგრამ რამდენიმე ღამე ერთად გავატარეთ, მაგრამ ამის გამო იახტაზე მოსვლის უფლება არ გაქვს. მეგონა მეგობრები ვიყავით. შენი მეგობარი არა ვარ. არ მეგონა ასეთი სულელი თუ იყავე. საჩუქარი აიღე და წადი. აქ აღარ მოხვიდე. რა დაუნდობელი ხარ. დაჩუმდი. მომაიზულებ ეს პრობლემა სხვანაირად მოვაგვარო. საოცარია. არაფერი ესმის. ზეინეფ. ეს დაგრჩა. არ დამრჩენია. დაგიტოვე. მართლა? კიდევ ერთხელ გავიმეორე. გაიმეორე. კარგი. ცოლად გამომყვები? ხო. რომ გთხოვო კიდევ ერთხელ მიპასუხებ. თანახმავარ. თანახმავარ. იმედი 1001 ღამე არ გამოვდინე. არა. თუმცა ეს დრო საუკუნედ მომიჩვენა. არ გახსნი? გახსნი. დაგეხმარები. ამ წუთებიდან იწყება შეერაზად. მოგვიმარჯოს. შენმა მშობლებმა ქურდობა დამაბრალეს. შენც დაითანხმე. ყოჩახ ალი ქემალ. ყოჩახ. ალაჰის მაინც არ გეშინია? თქვენ ვის მოპარე? სახარჯოთ რომ მაძლევდით ის ხურდა ფული შევინახე. ასეთი რა ჩავიდინე? ამიხსენი, ეს დანაშაულია? რუსონ გაჩუმდი. არ გავჩუმდები? რა მექნა? შენს იმედად ყოფილიყავი? დაგავიწყდა უნამუსო ქალის გამო. ოჯახი და შვილი ბავშვი რომ მიატოვე. კმარა გაჩუმდი. უკვე 12 საათია. დაბადების დღეს გილოცავ. მადლობა. არც ერთი პროგრამა არ არის ლიცენზირებული. რახი გამოადგი სწრაფად. ხელს მომკრავ, წესიერად მომიკეცი. გაჩუმდი. წესიერად მოქცევა მოინდომა უსინდისო. რა ხდება? დიდი ხანია ის გრძელდება. არაფერი დამიშავებია. საქმეს მიხედე. მთელი წელი ბორჰან-ბეი ბუღალტერს უკვე ვუთხარე. ახლა წინა საანგარიშო წლებში ამოწმებს. დამნაშავე არა ვარ ბორჰან-ბეი ცილი დამწამეს. ცილის წამება ვის სჭირდება? ყველაფერი ცხადია. საქონელს ყიდდი და მოგების 10% ჯიბეში იდებდი. რაც ბრძანებთ არ გამიყიდია. მართლა? ამას ისინი დაადასტურებენ, ვისაც საქონელი მეხიდა. ყველაფერს აგიხსნით ბურჰან-ბეი. რა უნდა ამიხსნა თავს რით იმართლებ? მეწყინა, ამას ნამდვილად არ ველოდი. რამე გაკლდა? ხელფას დროულად გაძლევდი. დედაშენის მკურნალობის ფული გადავიხადე. სახლი რომ დაგიყადა ღეს მე დაგეხმარე. ეს როგორ ჩაიდინე? ბურჰან-ბეი შეცდომა დაუშვე. დამიჯერეთ აღარ? შენი არ მჯერა. აღარ განდობი. ყველა საბუთი გულდასმითში ამოწმეთ. დაიანგარიშეთ. ეს ნადირალაკის სამსახურიდან დაითხოვეთ, აქ აღარ დავინახო. ბურჰან-ბეი, გთხოვთ, არ მომეგარო. დანაკარგი დაიანგარიშეთ. გაარკვიეთ კიდევ რა მოიპარა. დასადებია. ფეხი ამოადგენ. წამი. სწრაფად. ყველა ჩემს გაძარცვას ცდილობს. რძალიც და რიგითი თანამშრომელიც. შენ რას აკეთებ? პროგრამას ვამოწმე, ბურჰან ბიძია. არც ერთი არ არის ლიცენზირებული. ეგ რას ნიშნავს? ლიცენზირებული არ არის? კარგად ამიხსენე. ახლა ბურჰან ბიძია. თქვენი ქარხნის კომპიუტერებში პროგრამები მიბარულია. სხვა ფირმების ნაყიდი პროგრამების ასლია. არ მუშაობს? მუშაობს, მაგრამ პრობლემა შეგექნებათ. როცა გაიგებენ, დაგაჯარიმებენ. როგორ დაგაჯარიმებენ? ფულადი ჯარიმით 150 მილიარდიდან იწყება. რა? დარწმუნებული ხარ? ხომ არ გეშლება? არა, ეგ კიდევ არაფერი. შეიძლება დაგაპატიმრონ კიდეც. ეგ გამაგლდა. ჯობს ლიცენზირებული პროგრამები შევიძინოთ, ბურჰან ბიძია. ახლა ამის დრო არ გვაქვს. არ უშავს, რაც არის, არის. კარგი. მენამ გამოფრინა ბენზინი გაგვითავდებაო. არ ჩავასხი, ვიფიქრე ბენზინგასამართი სადგური შეგვხვდება მეთქი. მშვიდად ვიყავენ. მერე არ შეგვხვდათ? არა, სხვა გზით წავსულვართ. გვიან შევამჩნიეთ. მანქანა ტყეში გაგვიჩერდა. რამდენი რამ გამაგხდენიათ თავს? იძულებული გავხდით სოფელში შევსულიყავით. სოფლის ბიჭებმა ბენზინი მოიტანეს და ჩავასხით. რა ხდება ზეინებ ხანიმ, გეჩქარებათ? სხვა შეხვედრაზე მივდივარ. მენუ ხანიმს ველოდებით? რა თქმა უნდა. მოღელავთ, მალე დავამთავრებთ. დაპატიით დავაგვიანე. ბენო, ალბათ ხარ? თავს ცუდად ვგრძნობ. თვალსია წადი. ცუდად გამოიყურებენ. დაისვენე, წვეულებაზე ხომ უნდა მოხვიდე. წნევას არ გაიზომავ? გმადლობ. უკაცრავად. მართლა ცუდად გამოიყურება. ბენო, წამოდი, წნევას გაგიზომავენ. თავი დამანებე. რა ხდება? არაფერი, ქერიმ ბეი. რა გამართება, ბენო? თავს არ დამანებებ? თავი დაგანებო? რა ხდება, მიზეზს არ მეტყვი, ბენო? თვითონ მიხვდი. ჭვირებაც რომ მქონდეს, მალამოთ შენ დამედები. ასი დარდი რომ მქონდეს, ყველას შენ გამიქარვებ. გთხოვ, არ მიმატოვო. გთხოვ, არ მიმატოვო და განკურნე. ვიდრე ცოცხალი ვარ, ჩემი მბრძანებელი შენ იქნები. შვილო, ჩემო პატარა. დაბადების დღეს გილოცავ, დედიკო. გმადლობ, ჩემო საყვარელო. ცუდ გუნებაზე ხარ? არა, არაფერია. ბენო როგორაა? შეუძლოდ იყო. შეჰრაზადი მოვიდა. დაუჯერებელია. სასიამოვნო სიურპრიზი მოგიწყვეთ, არა? ძალიან. საღამო მშვიდობისა. გამარჯობა. გამარჯობა, ქერემ. გამარჯობა, დაბადების დღეს გილოცავ. გმადლობთ. დაბადების დღეს გილოცავთ, შეჰრაზად ჰანიმ. გმადლობთ, ზაფერბეი. გამარჯობა. თორთს რომ დავჭრით, მაშინ მოგილოცავ. კარგი. დავსხდეთ, შეჰრაზად. ჯერ სასმელს დავლევთ. თორთს რომ მოიტანო, მითხარი და მე მივხედავ. მუსიკოსები თქვენთვის სასურველ მუსიკას დაუკრავენ. ბენუ სად არის? არ მოსულა? რამდენჯერმე დავურეკე, არ მიპასუხა. ქერემ, შენ დაურეკე. კიდევ ვწდი. არ პასუხობს. რა მოხდა? ონურ, სახლში მე ვაკითხავ. კარგი. მალე დავბრუნდები. რას დალებთ? მე ღვინოს დავლევ. ცოტა ხნით დაგტოვებთ. ორი წითელი ღვინო. ახლავე. ბენუს რამე პრობლემა აქვს? ალბათ. სიმართლე გითხრა არ ვიცი. ქაანი რატომ არ წამოიყვანა შეჰრაზად? ასეთ ხმაურიან ადგილას დაიხლება მელექ, თანაც ადრე იცინებს. მართალია. კარგად უკრავენ. ბენუ! კარი გამიღე. ბენუ, კარი გამიღე. ვიცი სახლში ხარ, ბენუ, გამიღე კარი. ბენუ! არ გესმის, კარი გამიღე. ბენუ! ბენუ, კარი გამიღე. ბენუ! ბენუ! ბენუ, რა ხდება? ბენუ! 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 ქერემ, სად ხართ? თქვენ გელოდებით. ბენუ საავადმყოფოში მიმყავს, ონურ. რა? ახლა გზაში ვართ. საავადმყოფოში? რა მოხდა? არ ვიცი, ონურ. მგონი სასმელთან ერთად წამალი დალია. გონება დაკარგა. რას ამბობ, ქერემ? ეს რატომ ჩაიდინა? არ ვიცი, ონურ. ნამდვილად არ ვიცი. რომელ საავადმყოფოში მიდიხართ, ქერემ? იმ საავადმყოფოში ჩვენ რომ ვიყავით. ექიმს უკვე ველაპარაკე. ახლავე წამოვალ. კარგი. ცუდად ვარ, ონურ. დროზე მოდი. მოვდივარ, ქერემ. რა მოხდა? ბენუს სასმელთან ერთად წამალი დაულევია. რა? სასმელთან ერთად წამალი დალია? ქერემმა ასე მითხრა. მგონი დღეს კრებაზე ნესვამი იყო. ბენუ, ბოლო დროს ხშირად სვამს. მართლა? ხო. ეს რა ჩაიდინე, ბენუ? რატომ? ჩვენ წავიდეთ. კარგი. რა მოხდა? ბენუ ცუდად არის, მელექ. მოიძამლა. საშიში არაფერია, წამოდი, გზაში მოგიყვებით. მაპატიეთ. ნახვამდის. ნახვამდის. ბენო. გონს მოდი ბენო. სწრაფად იარე. დაჯექი. ვერ ვიჯერებ შეჰრაზად, ვერ ვიჯერებ. სასმელთან ერთად ჩემმა დამ ანტიდეპრესანტი დალია. თავის მოკვლა სცადა, მელექ. ასე რატომ ფიქრობ? ალბათ არ იცოდა რომ წამალი ასეთ რეაქციას გამოიწვევდა. ამდენი წამალი რატომ დალია? არ ვიცი. გონს რომ მომავკითხოთ, კარგი? ხომ კარგად იქნება? რა თქმა უნდა. ხომ გავიგე ექიმმა რა თქვა? საღამომდე გონს მოვა. ბევრს სვამს. ვიცი. წამოდი საუზმე მოვამზადოთ. რა? ტელეფონი ზაინებმა აიღო და გითხრა ქერემი სააბაზანაშიაო? ქერემ ისე მოიქცევი, თითქოს არაფერი იცი. არ ვიცი. მართლა არაფერი ვიცი. დაგირეკე. ზაინებმა მითხრა ქერემი სააბაზანოშიაო. როგორ დაგიჭერო? ბენო, არ ვიცი როგორ დაგარწმუნო. არანაირი ურთიერთობა არ გვაქვს დამიჯერე. გთხოვ, გაჩუმდი. გეფიცები იმ საღამოს იახტაზე მოვიდა. ლუდის საყიდლად გავედი, რომ დავბრუნდი კაიუტაში დამხვდა. ალბათ ამის უფლება მიეცი. უსენდის ოქალია. თავიდან ვერ ვიშორებ, გესმის? მაშინვე გავაგდე და უთხარი აღარასოდეს მოხვიდე მეთქე. რა ვქნა, როგორ დაგარწმუნო? მითხარი. მინდა რომ დავიჯერო. თუ ასე დამიჯერე. დამიჯერე, არ გატყუებ. ცოტა ხანს დაგტოვებ. ზაინებს მეტისმეტი მოსდის. ეს საქმე უნდა მოვაგვარო. როგორ მოვაგვარებ? მოგვიანებით ვნახავ. მივდივარ. ჯერ მოწახვალთ ქერემ-ბეი, მთელი ღამე არ გიძინიათ. ისაუზმეთ. დიდი მადლობა, მაგრამ უნდა წავიდე. ბენოს მიხედეთ. დიახ. კარგი? კარგი, დამშვიდით. საღამომდე ყველაფერს დავასუფთავებთ. აუცილებელი არ არის დღეს დაამთავროთ. მე ვიმუშავეთ. ჩვენზე მიდარდობთ. განაგება გადაწყვეტეთ? ნუ გადაიყვებით. დიახ. ნიმეთ, ჩაი მომიტანე რა, საუზმეზე გემრიელად ვერ დავლიე. ახლა? ხო, ახლა. აბა, საღამოს დაველოდო. კარგი მოგიტანთ. ნიმეთ, შენ საქმის მიხედე. ძალიან შეწუხდები ჩაი თვითონ რომ მოიმზადო ფუსუნ. ნიმეთი დაკავებულია, ვერ ხედავ? მაპატიე დედა, ასეთი რა მოვითხოვე, არა მგონია ძნელი იყოს. ვერ ხედავ, არც ძალია. ალაგებს. მომუტან რა დიდი ჰანიმ. აღარ მინდა. რომ ცოდნოდა ჩაის გამო ამდენს ილაპარაკებდით. არაფერს იტყოდი. ფუსუნ. საქმეს მიხედეთ, მე აღარ შეგაწუხებთ. ალა, შენ დამიფარე. რა დაუფიქრებლად იქცევა. ყურადღებას ნუ მიაქცევთ. ასე იყო ზაფარ. ვაღიარებ დამნაშავე ვარ, შევწდი. შენს თანამშრომელს დაუახლოვდი. ცუდ გონებაზე ვიყავი და ცდუნებას ავყევი. რა ვქნა, ბოდიშს გიხდე. ძალიან ნანობ. ყველაფერი დამთავრდა ზაფარ. 1000ჯერ უთხარი შენთან შეხვედრა აღარ მინდა მეთქი, მაგრამ თავისას არ იშლის. ბენუ ამიტომ რაცოდათ. ზეინეპმა უთხრა სააბაზანოში ეო. უსერწყლო ქალია. ბენუ განადგურებულია. თავს საშინლად გრძნობ. ნეტა ზეინეპს არ დაახლოებოდი. შევწდი ზაფერ, ძალიან შევწდი. ვერაფერ შეცვლე. ჩემ გარეს სიტყვა კერემ. ზეინეპი შენი თანამშრომელია. დიდი ხანია ერთად მუშაობთ. ჩვენს პროექტში მოღარ მიიღებს მონაწილეობას. ზაფერ არ მინდა ბინიაფიში შემხვდეს. არაჩვეულებრივია. მოგეწონა? ძალიან. დადავანდო. დღეს განათების საუკეთესო სპეციალისტია. რამდენიმე თვის წინ შევუკვეთე, მინდოდა დაბადების დღისთვის სიურპრიზი მომეწყო. საყვარელო, დიდი მადლობა. შეჰრაზად, რაღაც მინდა გითხრა. მაპატიე დაბადების დღე რომ ჩაგიმწარე. ბენუ, ამას ნუ ამბობ. უკეთა. მადლობთ, წყალს დავლევ. დიახ. ალიქემა, უკვე გვიანია, თუ გინდა წადი. სახლში გელოდებიან. მაგდებ? კარგად იცი, შენთან დაშორება ჩემთვის რა სატანჯველია, მაგრამ უნდა წახვიდე. წადი. აქ აღარ. არა. დაუბრუნდები. ერთი ღამისთვის არ მოსულ ვარ. რა? მინდა კიდევ შევხვდეთ. იმედი სულს არ მიატოვებ, არა? ეს კიდევ მოძველებურად უნდა. თუ აღარ გინდა პირდაპირ მითხარე. მთავარია შენ გვერდით ვიყო. სასაყვარელი ხარ. ალიქემალ ბავში მომეცი, ფაფას ვაჭმე. დედიკო, მე ვაჭმე, გთხოვ. არა ბურჯი, ვერ აჭმევ. მომეცი ალიქემალ. აიყვანე. იმედ წვნიანი ძალიან გემრიელი იყო, გმადლობთ. არაფერს. ანუშკას რეცეპტით გავაკეთე. ისე წავიდა რუსული წვნიანის გაკეთება არ მასწავლა. ბორჩი რუსულ წვნიანს ბორში ჰქვია. ხო, როგორც არის. ანუშკასგან რა ისმის? წერილი არ მოუწერია? არა, ნადიდი ჰანიმ, არ მოუწერია. არაფერი ვიცი. რუსულ ბორჩის რა სჭირს? არ ჭამს. ჩემი პატარა. წავალ დავწვევი. რატომ შულო, ჯერ ადრეა. წადი დაწექი. იქნებ სიზმარში მაინც დაელაპარაკო ვინმეს. ღამე მშვიდობისა. გაიკეთე რა? არ უნდა გამეკეთებინა? რას ამბობ? აღარასდროს მოიხსნა. ხომ იცი დეიდა ჩემი ბოდრუმში წავიდა? ხო. გვერის ბოლოს შენ სანახავად ჩამოდის. ჩემ სანახავად? ო, შენ სანახავად. ვიდრე არ გაგიცნობს პარიზში არ დაბრუნდება. მართლა? დედა ჩემი კი ამ შაბათს ვახშამზე გეპატიჟება. ხომ წამოხვალ? რა თქმა უნდა. არ მოუტანიათ? რა? მოაქვთ. დაბადების დღეს გივასწავთ, ანიმ. მადლობთ. სასიამოვნო საღამოს გისურვებთ. გეგონა დაბადების დღე ტორტის გარეშე ჩაივლიდა? სურვილი ჩაიფიქრე და ჩააქრე. ფიქრობ. გილოცავ. მოგზანდით. დილამშვიდობისა, ზაფერბეი. როგორც კი მითხეს, მაშინვე წამოვედი. კონგრესის ცენტრის პრეზენტაციის დაჯდომა არ შემომითავაზებია. უკაცრავად? აქ აღარ მუშაობ, ზეინებ. ვერ გავიგე. დღემდე გაწეული მუშაობისთვის მადლობას გიხდენ. ალბათ ხუმრობთ. სამსახურიდან უნდა დამითხოვოთ? ერთად ვეღარ ვიმუშავებთ. კუთვნილ კომპენსაციას მიიღებ. ჩეკი მზადაა. კადრების განყოფილებაში აიღებ. იმედი მიზეზს ამიხსნით. ეს გადაწყვეტილება რატომ მიიღეთ? კარგად თუ გაიხსენებ ბოლო დროს როგორ იქცევოდი, თავად მიხვდები. გასაგებია. ქერემბეიმ გაიძულათ. ზეინებ, სიტყვები შეარჩიე. დავიჯერო გადაწყვეტილება ქერემბეის ნათქვამის. დიდი ხანია ჩელიქინ შაათი და ბინიაფი შენს უზნეოს აქციელს ითმენს. კარგი იქნება ყველაფერს დაწვრილებით თუ არ მომაყოლებ. ზაფერბეი, მომისმინეთ და გადაწყვეტილება მერე მიიღეთ. არაფრის მოსმენა არ მინდა. ზეინებ, წლებია ერთად მუშაობთ. ერთმანეთს მშვიდობიანად დავშორდეთ. პროფესიონალი ხარ. დარწმუნებული ვარ ახალ სამსახურს მალე იშოვენ. შემდგომ საქმიანობაში წარმატებას გისურვებ. ესე იგი მაგდებთ. კარგი თუ ასე. როზა ჰანიმ, გამარჯობა. გამარჯობა. გაბრძანდით. გაგერიგეთ რომ მომილოცან. ნერმის სოღოთ ჩუდა აკავეს ბელგიაშია. მალე თურქეთს გადმოსცემენ. კიდევ კარგი. რა მალე იპოვეს. დიახ, ფინანსურმა პოლიციამ კარგად იმუშავა. ჩემს ფულს დავიბრუნებ? რა თქმა უნდა. ნერმის სოღოთ ჩუმ მითვისებული თანხა საკუთარ ანგარიშზე გადარიცხა. ანგარიში დააყადაღეს. მალე თქვენს ფულს დაიბრუნებთ. ვერ მიჯერებ. ასეთი რამ როგორ მოხდა? ძალიან გთხოვთ, ჩვენ ნუ დაგვადანაშაულებთ. ასეთი რამ იშვიათად ხდება. თუ გნებავთ თქვენს ანგარიშს დღეიდან მე გავაკონტროლებ. ვნახოთ. თანხას არ მჯერა. ბინიაფი ჰოლდინგი უკვე 35 წლისაა. ვინ იფიქრებდა, რომ სალი ფაზარის პატარა კანცელარიაში დაწყებული საქმე დიდ ბიზნესად გადაიქცეოდა? თქვენი დამსახურებაა, იალჩინბეი. არა, ონურ. ძალიან ჭკვიანი მამები გყავდათ. ბევრს შრომობდნენ. თქვენ კი საქმე ღირსეულად გააგრძელეთ. გვერდით კარგი ხალხი გყავდა. უპასუხისმგებლო მემკვიდრეების გამო ბევრი კომპანია გაკოტრდა. თქვენები კი იმ ქვეყნად მშვიდად იქნებიან. ამ თარიღისთვის როგორ ვემზადებით? ვფიქრობ, მოხსენება მოვამზადოთ ბინიაფის მიერ ბოლო წლებში მიღწეული წარმატებების შესახებ. ამ საკითხზე ვიმუშავე, არქივი დავათვალიერე, მასალა საკმარისზე მეტია, მაგრამ ვფიქრობ, კარგი იქნება ძველ ინფორმაციასაც თუ გამოვიყენებთ. ჰულია ჰანიმს ვინ შეცვლის, ონურბეი? არავინ. საჭირო არ არის. მელექი გაართმევს თავს, ხომ ასეა ქერემ? გეთანხმები? მელექი კარგი თანამშრომელია, საკუთარ გუნდს თავადაც შექმნის. ხო, მაგრამ 35 წლის თავი მნიშვნელოვანი თარიღია. ზეინებ ჰანიმი განსაკუთრებულ იდეას შემოგთავაზებს. ზეინეფ ხანიმი ჩვენთან აღარ მუშაობს. რა? მეგობრებო, მინდა იცოდეთ, ზეინეფ ხანიმი ჩელიქინში 10-ის თანამშრომელი აღარ არის. ბინიაფიში მის მოვალეობას მელექ ხანიმი შეასრულებს. რა მიზეზით აითხოვეთ? ასე რატომ დაინტერესდით აიშე ხანიმ? მე არ მაინტერესებს. უბრალოდ ვიკითხე. მოსკოველი მამაზმანი დროს არ კარგავს. წარმატებას გისურვებ. ნახვამდის. მეგონა თავის ქვეყანაში დაბრუნდა. გმადლობთ ბურჰან ბეი. გამარჯობა მამა. გამარჯობა. რა ხდება ფუსუნ? აქ რას აკეთებ? საფინანსო ორგანიზაციაში შევიარე. მერე? მერმე სოღოჩუ დაიჭირეს. მალე ფულსაც დავიბრუნებ. კარგია, გილოცავ. მე წავალ. სახლში შევხვდებით. მოდი ერთი ხელით ვითამაშოთ. ორი ჩაი მოგვიტანე. დიახ. დამარცხებული მოთამაშე მდგომარეობის გამოსწორებას ცდილობს. ბევრს ვილაპარაკობ, თამაში დავიწყოთ. კეთილი ადამიანი ხარ, ჰუდაი-ბეი. გოგონა შიმშილსა და გაჭირვებას გადაარჩინენ. ანუშკას მადლობა ჩვენ უნდა უთხრათ. დედაჩემს ძალიან შეუყვარდა. ყურადღებიანი გოგოა. გაორმაგებული ხელფასი მიგიცია და ჩემთან მადლობის სათქმელად მოვიდა. ალსტუხი მაჩუქა. ნახე? ძალიან კარგია. მოგწონს? ლამაზია. ახლა სამსახურში უნდა ვიყო, უამრავი საქმე მაქვს. საქმე მოიცდის. როგორ? პროექტი უჩემო დაიხაზება? რას რატომ იქცევი? ძალიან მიგვირს. სიურპრიზი გელის. არ მეთქო რა სიურპრიზია. რაღა სიურპრიზი იქნება? მომწონს. არაჩვეულებრივი იქნება. ზაფერ გმადლობ ზეინებთან პრობლემა რომ მოაგვარე. არ მithქვამს გააგდე მეთქი. მინდა და ბინიაფეში აღარ შემხვედრა და შენ კი დაითხოვე. ბინიაფეში ზეინეფის დანახვა თუ აღარ გინდა, არც მე მესიამოვნება ჩელიქინ შააჩი მასთან შეხვედრა. დამნაშავე ხარ, მაგრამ ზეინეფი ცუდად მოიქცა. მოწვეულ პირთა სია მზად არის. პირველი ვარიანტია. ერთად გადავხედოთ, ვინმე არ გამოგრჩეს. პირველი ზაფერ-ბეი ჩაწერია რა? არა, არ ჩამიწერია. ზაფერ-ბეიც მოდის? რა სიტყვა? რა უნდა ვთქვა? არ მოგეწონა? ომურ, მე დაქორწინების შემდეგ აქ ვიცხოვრებთ. აქ? არ ვიცი რა ვთქვა. თუ არ მოგწონს სხვა სახლების დავათვალიეროთ. მე უკეთესი ვერ ვნახე. შენ გადაწყვიტე. ეს ულამაზესი სახლია. ულამაზესი მაშინ იქნება, როცა აქ შენი ცხოვრებ. გესმენ? მე და უკვე ჩამოხვედი? ო, ჩამოვედი. ბოდრუმში ვეღარ გავჩერდი. ერთი სული მაქვს შენ შეჰრაზადს როდის გავიცნობ. შეჰრაზადი აქ არის, სახლს ვათვალიერებთ. სახლს ათვალიერებთ? ძალიან მიხარია, ძალიან. სახლი მოგეწონათ? მოგეწონა. თავარია შეჰრაზადი რას ფიქრობს? თუ არ მოეწონება არ იყიდო. მოგევალ დეიდა, შეჰრაზადს თუ არ მოეწონა არ ვიყიდე. ყოჩახ, ასეთი მომწონ ხარ. მაინტერესებს ქორწილი როდის იქნება. მომზადება ხომ უნდა მოვასწრო. მესმის? კარგი დეიდა. კოცნი შვილო. შეჰრაზად ჩემ მაგივრად აკოცე. რა თქმა უნდა დეიდა, ჩვენც კოცნით. დეიდა ჩემო მითხრა აკოცეო. აბა? რა გადაწყვიტე? ქორწილის დღე არ დავნიშნოთ? ქორწილის? აბა ისე დავქორწინდეთ. ქორწილი აუცილებელია? რა თქმა უნდა. Bence sade bir tören yapsak da. ჯობს ვიწრო წრეში აღნიშნოთ. რატომ? Biz bunu biraz. კარგად დავფიქრდეთ. უპასუხე. იქნებ კანს სჭირდება რამე. რამე მოხდა? არა, მნიშვნელოვანი არაფერი. ამიხსენი რა ხდება? ფოტოგრაფია. ჰარუნ ოსტაში. ასე გვიან რატომ გირეკავს? ნებართვის გარეშე ფოტოები გადამიღო. სტამბოლის ფოტობიენალეზე ჩემი ფოტოების გამოფენის მოწყობას აპირებს და ჩემგან თანხმობას ითხოვს. არა ვუთხარი, მაგრამ თავის ეს არ იშლის. სად გაიცანი? არ ვიცნობ. ჟურნალში ჩემი ფოტოები უნახავს და ეს იდეა დაებადა. რა ფოტოები გადაგიღო? მანქანაში ვჯდები, ქუჩაში დავდებარ ქანთან ერთად. ესე იგი გითვალთვალებდა. ამის უფლება რატომ მიეცე? უფლება არ მიმიცია ონურ. ჩემი ნებართვის გარეშე გადაიღო. ვერ ვიჯერებ, რატომ ხედობა? ეს რას ნიშნავს შეჰრაზად? ონურ, გთხოვ. ეს კაცი ჩვეულებრივი ფოტოგრაფია, შეშლილია. რა ვქნა, სასამართლოში ვუჩივლო? ნომერი მომეცე. რატომ? მომეცე, გთხოვ. ონურ, არ მინდა ჩემ გამო პრობლემები შეგექმნას. შეჰრაზად, გთხოვ. არა, გამარჯვებული ხარ. რომ დამშვიდები, მერე დაურეკე. შეჰრაზად. წავიდეთ. კარგი, წავიდეთ. Şunlara bak. ამ ფოტოებს შეხედე. ეს რას ნიშნავს? საღამოშვიდობისა, ჩვენი დედოფალი მოგწონთ? ჰარუნმა ახალი ნამუშევრები ძალიან გაგვაოცა. ამ ქალს იცნობენ. ეჯე, ესენიც ბინიაფიში მუშაობენ. გამარჯობა, მე ეჯე ვარ, აიშენი. სასიამოვნოა. რას დალებთ? ღვინოს. მეც. ახლავე მშვენიერი ღვინო გვაქვს. ზეინებ, გმადლობ. რა ხდება, ვერ დაითანხმე? ვერა. ჩემ შეტყობინებებს არ პასუხობს. ლამის გავგიჟდე. როგორ ხარ ზეინებ? კარგად. აიშენს იცნობ? გამარჯობა, მე ჰარუნი ვარ. აიშენი. Ayşen. Kim evet demiyor sana? მისი თანხმობა გჭირდება. ფოტოგამოფენის მოწყობა მინდა, მაგრამ ეს ქალი ვერ დავითანხმე. ნებართვა რა გინდა? ფოტოები გამოფინე. რას ამბობ? შეიძლება სასამართლოში მიჩივლოს. პრობლემები არ მჭირდება. პრობლემები? ვილოცე რომ გიჩივლოს. რას გულისხმობ? არ გინდა პოპულარული გახდე. გამოფენა მოატყვე. შეჰრაზად ჰანიმი სასამართლოში გიჩივლებს. ეს ამბავი გახმაურდება და ცნობილი ჰარუნი გახდები. შესანიშნავი აზრია. მერე სასამართლო? რას გიზამენ? მკვლელი ხარ? ვერც ქურდობას დაგაბრალებენ. გამოფენის უნებართვოდ გახსნისთვის არ დაისჯები. მართალია. ხელოვნებისთვის უნდა გარისკო. არა, არ შემიძლია. ამას სერიოზულად ამბობთ? თქვენი ყავა ონურბეი. მადლობ პირდოს. შემენება რომ ყოფილიყო ყავის ნაცვლად ჟასმინის ჩაის მოგიტანდით, მაგრამ რატომ? დანერვიულებული მოჩვენებით. როგორ არ უნერვიულო პირდოს? ის კაცი შეჰრაზად ჩუმად ფოტოებს უღებს, მაგრამ შეჰრაზათი ტელეფონის ნომერს არ მოუბნება. რა ღიზიანებული ხართ? მე თუ მკითხავთ, სწორად მოიქცა. რას ამბობ პირდოს? მამაკაცები ეჭვიანობის გამო სულელურად იქცევიან ონურბეი. შეჰრაზად ანებს ვერ გავამტკუნებ. ჩემი ბრალია? არა. შეყვარებული კაცი ყოველთვის ეჭვიანობს პირდოს. როგორ არ ვეჭვიანო? იმ კაცს შევარჩინო? ეჭვიანობს, როცა საყვარელ ქალს არ ელდობა. ჟასმინის ჩაი დალიეთ ონურბეი. საკმარისია. ვერ დავეცინე. ვერც მე. შენზე ვფიქრობდი. შენ? მე შენზე ვფიქრობდი. მიხარია. მიყვარს შენზე ფიქრი. ამ დროს ბედნიერი ვარ. მეც. მაგრამ საღამოს გაწვენინია რა. არა, არ მტყენია. გული დამტყდა. მიფიქრე არ მინდობაო. ხო. ასე არ არის. იმ კაცზე გაუბრაზდი. მართალი ხარ, მაგრამ მასთან დაპირისპირება არ ღირს. შეტყობინებას თუ გამომიგზავნის ნომერს მაშინვე გეტყვი. პირდები? გპირდები. შეჰრაზად. გისმენ. როცა გულს გტკენ, მე 1000ჯერ უფრო მეტად ვიტანჯები. ვიცი. შენ 1000ჯერ მეტად თუ იტანჯები, მე 10,000ჯერ მეტად. ზურფასო. ძალიან მიყვარხარ. მეც. ყავა მოგიტანეთ, მამა. მადლობ. გემრიელად მიირთვით. მამა დამირეკეს იმ საფინანსო ორგანიზაციიდან. იმ დღესაც გითხარით. ორშაბათს ჩეკს მომცემენ. საბედნიეროდ თანხას დააბრუნებენ. გილოცავ. მადლობთ, მამა. ორშაბათს წადი. ჩეკი წამოიღე და მე მომიტანე. რა? ჩეკი? რა იყო, რატომ გიკვირს? ხომ თქვი ბავშვებზე ვზრუნავ, ფულს მათთვის ვაგროვებო. ბავშვების სახელზე ანგარიში გავხსნათ. ეგ თანხა იქ შევრიცხოთ. ხო, მაგრამ მამა ასე ეჯობებს. სანამ სრულწლოვნები გახდებიან, თანხას პროცენტები დაემატება. დღეს თაშანში მივდივარ. შენ ქარხანაში წადი. კარგი, მამა. წარმატებას გისურვებ, ბურჰან-ბეი. მადლობ, მადიდე ხანიმ. შეიძლება დამოგვიანო, უჩემოდი ვახშმეთ. რა ხდება, ალი ქემალ-ბეი? საქმე მაქვს. ფილმემ რომ გაიგოს, მართალი ეგონება. მთელი დღე ლოგინში წევხარ. მთელი დღე. იმ ქალთან თუ წახვალ, ინანებ. ფუსუნ, რა ჩუმდი? ვერ ისმენებ, არა? კარგად გიცნობ. გაჩენდი. რუსულ გაჩერდი. მომატყენინებთ. თავი დამანებენ. დედა ამ ხელს მოусმენ. სიტყვები შეარჩია ალიქემა. შენი კახპა მოგგონი ვარ. წარედ განანებ. საკმარისია. ქმარს როგორ ელაპარაკები ფუსუნ? გინდა ჩემოდანი ჩაალაგოს და ისევ ოჯახიდან წავიდეს. რა გემართება ფუსუნ რა? მეტის მეტი მოგდის. გონს მოდი შვილო. ჩემთვის შკოლის სწავლებას თავი დაანებეთ დედა. ჯობია საკუთარ პრობლემებს მიხედოთ. აბა გამოიცანით. დღეს თაშანში მამა ვისეხვეოდა. ანუშკას. წადით და გკითხეთ ის მოსკოველი ლამაზმანი რუსეთში რატომ არ გაუშვა. ეს მასწავლის ქმარს როგორ ველაპარაკო. ამიხსენით რა ხდება. რა უნდა შეამოწმოთ? ტელეფონით შეტყობინება მივიღეთ. კომპიუტერებში არალიცენზირებულ პროგრამებს იყენებთ. ინფორმაცია ვინ მოგაწოდათ? ამას ვერ გეტყვით. აქაც და ქარხანაშიც კომპიუტერები უნდა შევამოწმოთ. დიახ, გასაგებია. შეამოწმეთ. ნანი ბატონებს დაეხმარე კომპიუტერები გულდასმით შეამოწმონ. ფაქტურებიც აჩვენენ. დიახ, ბურჰანბეი, მოგზანდით. ეს გამაკლდა. გონი რაღაც გაწუხებთ. არა შვილო, რა უნდა მაწუხებდეს? აღებებული მაჩვენებით. სახლში მომტყინდა შეჰრაზად. შენთან წამოვედი გულის გადასაყოლებლად. მიხარია რომ მოხვედით. ყოველთვის მიხარია. რაღაც უნდა გითხრათ. ისმის შვილო. დედკო, ნახე ბედიას ნაჩუქარი პერანგი ჩავიცვი. შვილო, ძალიან გიხდება. ბედია, დიდი მადლობა. ბედნიერი იყავ, ჩემო პატარა. ბედია, ამაღამ ჩვენთან დარჩი, გთხოვ. თუ დარჩები ძალიან გამახარებთ. ბედია, გთხოვ დარჩი რა. ჩემო საყვარელო, ჩემო პატარა. მადლობთ ბურჰანბეი. არაფერს. ყველაფერი კარგადაა. დიახ, პროგრამები ლიცენზირებულია. ფაქტურებიც ახლავს. ხანდახან მცდარ ინფორმაციას გვაწვდიან. უნდა გაგვიგოთ, ჩვენს მოვალეობას ვასრულებთ. რა თქმა უნდა. ნახვამდის. ნახვამდის. მადლობთ. რაც ბრძანებთ, სხვა დროსაც სიამოვნებით დაგეხმარებით. ბატონები გასასვლელამდე მოაცილენ. გამოგზანდით. ხელი გავუყარე. გისმენ ბურჰანბეი. რა დიდი ხანი. განი წინდახედული აღმოჩნდა. კარგია, მიხარია. დიდი ჯარიმას გადავრჩი. მართლა, ოჩახ. რა უცნაური ხმა გაქვს? რამე მოხდა? არაფერი. ბურჰანბეი, შეჰრაზადთან ვარ. ამაღამ აქ დავრჩები. რატომ? ხომ კარგად არიან? კი. უბრალოდ გულს გადავაყოლებ. გულს გადააყოლებ? ხო. მოსულმა ხომ არ გაწყენინა? მერე დაველაპარაკოთ. გასაგებია. კარგი, ყველა მე მიგითხენ. კარგი. ბურჰანბეიმ მოკითხვა გადმოგცათ. გმადლობთ. ჩემთვის რა უნდა გეთქვა? შვილო, ძალიან გიხდება, მაგრამ ხვალ უნდა ჩაიცვა. არ დასვარო, კარგი? ბურჰანბეი, კარგად მოვიქეცით პროგრამების საქმე რომ მოვაგვარეთ. ყოჩაღ განი. კარგია ლიცენზირებული პროგრამები რომ მაყიდვინე. ძალიან მაინტერესებს საფინანსო პოლიციას ვინ შეატყობინა. ალბათ იმ ნაძირალამ სამსახურიდან რომ დავითხოვე. იძარცვა. მერე კი ასე მოიქცა. დიდ ჯარიმას გადავრჩით. დღეიდან აქაურ და ქარხნის კომპიუტერებს შენ ჩაგაბარებ. კარგად მიხედე შვილო. იცოდე არ შემარცხვინა. როგორც მეტყვით ბურჰამიძე. მთავარია მენდოთ. ესე იგი, გადაწყვიტე ონურ-ბეი ცოლად გახვე. ის კაცია საავადმყოფოში რომ მოვიდა. არ ვიცი რა გითხრა. მე ძალიან გამიხარდა შეჰრაზად. ძალიან. შენი ბედნიერება ყველაზე მეტად მე გამიხარდება. მინდა მუდამ იღიმებოდე. ბევრი ტკივილი გადაიტანე. ბევრი. მაშინ გვერდით არ დაგიდექით. ასეთი საქციელი არ გვეკადრებოდა, მაგრამ შევცდით. საკუთარ თავს ვერ ვპატიობ, როცა მახსენდება შენ ხმეც როგორ მოგეკეცით. გთხოვთ, ამას მოვიხსენებთ. გთხოვთ. მინდა და შენ, აჰმედი და ჩემი შვილიშვილი ერთად ყოფილიყავით. აჰმედი აღარ არის. აღარ. გთხოვთ. შენ ჩემი შვილი ხარ შეჰრაზად. ქალიშვილი რომ ყოლოდა შენზე მეტად არ მეყვარებოდა შვილო. მეც დედასავით მეყვარხართ. დედასავით, რომელიც არ მყავს. ვიცოდი ობოლი რომ იყავი, მაგრამ დიდობა ვერ გაგიწი. ყველაფრისთვის ბოდიში გიხდი. მაპატიე შეჰრაზად. მაპატიე. ამას ნუ ამბობთ. ახლა დედა ჩემი ხართ. საღამოშიდობისა მობრძანდით. ხომ არ დავაგვიანეთ? რა საყვარელი ბავშვია. მოდი ჩემთან პატარა, მოდი. ინებეთ. გმადლობთ, რატომ შეწუხდით? მას ბრძანებთ, რა შეწუხება? აი ასე. მეზიჰე. გამარჯობა შეჰრაზად. მე ბეთული ვარ, ონურის დეიდა. ონური თქვენზე ხშირად მელაპარაკება. გმადლობთ. ძალიან სასიამოვნოა შენი გაცნობა, ძალიან. ჩემთვისაც. გმადლობთ. შვილო, სახლში რა გითხარი? საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა. მითხარი რა ქვია? კან. ფერიდე ჰანიმამ შენ იმრად იცის რა ქვია, მაგრამ უნდა რომ შენ უთხრა. უპასუხე. ქანი. სასიამოვნოა ქან. ჩემთვისაც. მამა, დედა სად არის? სადმე წავიდა? ქანთან წავიდა. შენ ვინ გითხრა? ტელეფონით ელაპარაკა, თქვა გულს გადავაყოლებო. გულის გადასაყოლებელი რა სჭირს? ვაფიქრდი და მივხვდები რძალო. ონურ, უძრავი ქონების სააგენტოში როდის მიხვალთ? სახლი თუ მოგეწონათ, ახლავე იყიდეთ. როგორც მივხვდი, კარგი სახლია. მიჩქარეთ. რომელი სახლია ონურ? სადაც დაქორწინების შემდეგ ვიცხოვრებთ. მართლა? კარგია. ბედნიერები იყავით. რადგან სახლის ამბავი პირველად დეიდაშიც გააგებინე, ქორწილის შემდეგ თქვენი პირველი სტუმარი ალბათ დეიდა იქნება. გამიხარდება ასეთვე იქნება დედა. დეიდას დანახვა ყოველთვის მიხარია ისევე როგორც შენი. სახლის დათვალიერება თუ გინდა ხვალ ერთად წავიდეთ. იმედია მოგეწონება. რა საჭიროა, მთავარია რომ თქვენ მოგწონთ. რას ნიშნავს მთავარია თქვენ მოგწონთ? უცნაური ადამიანი ხარ ფერიდე. დადი ნახე და შენი აზრი გამოთქვი. რა თქმა უნდა, ძალიან გაგვიხარდება. დები ვართ, მაგრამ ერთმანეთს არ გავართ. მე ყველაფერში ცურს ყოფ. ფერიდეს თუ არ კითხე, არასდროს გეტყვის რას ფიქრობს. ასე არ არის ონურ? ო, დეიდა. ზოგჯერ ეკითხები, მაგრამ მაინც არაფერს ამბობს. მართალია. ჩვენ ძალიან მოგეწონა. თქვენც თუ მოგეწონება, ძალიან გაგვიხარდება. დაპატიჟებისთვის მადლობას გიხდით. აუცილებლად მოვალ. კან, ფერიდე ბებიას მომზადებული კერძი მოგეწონა? ხომ გემრიელია? დაყოჩაღი ბიჭი მყავს. ჩემი საყვარელი ბიჭი უკვე გაიზარდა და დედიკოს ეხმარება. დაჯექი. წუხელ კარგად გეძინათ? კაანი ჩემთან იყო. როგორ არ დამეძინებოდა შეჰრაზად, ტკბილად მეძინა. ისაუზმოთ. წუხელ ვერ ვილაპარაკეთ. ბახშემა როგორ ჩაიარა. იმედია ჩემს გოგონას არ აწყენინეს. არ უწყენინებიათ, კარგი საღამო იყო. ონურის დედა ცივი ქალია. დეიდა კი მომეწონა. შეჩვევას დრო სჭირდება. თავი არ დააჩაგვრინო შეჰრაზად. ნება არ მისცე ისე მოგექცენ, როგორც ჩვენ გთხოვთ ამას ნუამბობთ. კარგია ქაანი რომ წაიყვანე. ხო, თქვენ მისჩიეთ. მე არ ვაპირებდი წაყვანას. ონურის დედა მარტო მე კი არა, ჩემი შვილიც უნდა მოიღოს. რა თქმა უნდა. ალბათ ბურჰან ბეია. ის არის. უჩემოდ ვერ ძლებს. პირი გააღე. საფერ ბეი რეკავს. ალო? მელეკ. გამარჯობა, როგორ ბრძანდებით? მადლობ, კარგად ვარ. კონგრესის ცენტრის ინგლისურენოვანი ბუკლეტი მჭირდება. ზეინებთან არ მინდა დარეკვა. ვერ დამეხმარები? რა თქმა უნდა, ინგლისური ვარიანტი მე მოვამზადე. სასწრაფოდ გჭირდებათ? ახლა სად ხარ? რას აკეთებ? ჩემს დასთან და ქერემ ბეისთან ერთად საუზმობ. დღეს დასვენება გადავწყვიტეთ. მაპატიე, კვირა დღეს შეგაწუხე. თავს ბრძანებთ. თუ გჭირდებათ, ახლავე მოგიტანთ. არა, ხვალ ჰოლდინგში ვნახავ. გამრიელად მიერთით. დიდი მადლობა. მოიკითხე. ქერემ ბეიმ და ჩემმა და მოგიკითხათ. მადლობ, ჩემგანაც მოიკითხე. კარგი ნახვამდის. შეხედე. შეჰრაზადის თვალებს გავს არა? მაჩვენე. გავს კი არა შეჰრაზადის თვალებია. როგორ? მის ფოტოს აქ რა უნდა? არ ვიცი, უცნაური სული. ჰარუნ ოსტაშის ფოტო გამოფენა. რა? ჰარუნ ოსტაში? ხო? მაგათ ვიცნობ, ნამდვილი გიჟია. გულისთან. სად ხარ? არა, სახლში მოვდივარ, შეხვედრა გადაიდო. კარგი საყვარელო. გულისთან. საღამოს არ ვივახშნოთ? ჩვენ ორმან. დღეს ბავშვები მეგობრებთან მიდიან. აუცილებლად მიზეზი უნდა არსებობდეს საყვარელო. კარგი, მაგიდეს შემოკვეთავ. დაღვანდეს. შეჰრაზადმა ყველაფერი მიამბო. ერთხელ ერთად რომ ვიყავით, იმ თქმა მეილი გამოუგზავნა. რა მეილი? უთხრა ფოტოგრაფიის ცენტრი უნდა გავხსნა და პროექტი შენ მოემზადაო, შეხვედრას თხოვდა. მერე? შეჰრაზადა მის ფოტოსტუდიაში მივიდა და კედლებზე საკუთარი ფოტოები დახვდა. რა? თურმე ფარულად უხებდა. ასე რატომ იქცეოდა? არანორმალურია? ხო, გეშლილია. ფოტობიენალეში მონაწილეობის მიღება უნდა. ფოტოგამოფენის მოწყობის ნებართვას თხოვდა. შეჰრაზადმა რა უპასუხა? რა უთხრა, რა სიტყოდა? წარმოგიდგენია? იცით, მაგ კაცმა ლონდონში რა ჩაიდინა. სამოდელო სააგენტოში მუშაობდა, კულისებში გოგონებს ჩუმად უღებდა ფოტოებს. რა? ხო. მთელი ლონდონი აღშფოთებული იყო. მის წინააღმდეგ სასამართლოში სარჩელი შეიტანეს. დეპორტირებულია. ლონდონში ვეღარ ჩავა. წარმოგიდგენია. პრესაში დაიბეჭდა. ლონდონში მცხოვრები თურქები ძალიან ბრაზობდნენ. ახლა აქ ჩამოვიდა და ისევ გიჟივით იქცევა. იმ გაზეთებს ვერ მოვძებნით? როგორ არა, ინტერნეტის საშუალებით. კან. კაკ-კუკ, კაკ-კუკ. ლოყაზე მოგეფერენ, 5 ლირა ვიპოვე. ხელში მოგეცი, აი ასე. დუმა. მადლობ. არაფერს საყვარელო. კან, ჩამოდი, პაპას მოაწუხებ. არა, იჯდეს. დაიღალე პაპა. პაპა შენს გამო არ დაიღლება. წასვლის დროა ბორჰან-ბეი. შეჰრაზადი შევაწუხეთ. აუ, მართალია. გას ბრძანებთ, ცოტა ხანს დარჩით. არა, საყვარელო, ბევრი საქმე გაქვს. სულ მუშაობ. კვირას მაინც გაისვენე. ჩვენ წავალთ. გავისეირნოთ ნადიდე-ჰანიმ. კარგი. რა ხანია მე და ნადიდე-ჰანიმი სასეირნოდ არ ყოფილვართ. სულ სახლში ვართ, ოჯახში. სად წავიდეთ? ბორჰან-ბეი. წავიდეთ ნადიდე-ჰანიმ, ადექი. პაპას აკოცე შვილო. რომ გაიგოს იმ კაცს მოკლავს. ნამდვილად. ამ კაცმა გამოფენის შესახებ განცხადება გამოაქვეყნა. ვერ იღირსება. გამოფენა არ მოეწყობა. ხელს როგორ შეუშლი ქერემ? გისმენ დედა. ქერემ. თუ გცალია იქნებ მოხვიდე. ამჯერად რა მოხდა? რომ გნახო ამისთვის მიზეზია საჭირო. არ შეიძლება მოსვლა თვითონ მოიფიქრო და მიზეზი არ ეკითხო. ნაპატი, წამოვალ. ახლა შორს ვარ. არა უშავს, დაგელოდები. ხუდაისთან სამსახური რომ დავაწყებინე, ჩემთან მადლობის სათქმელად მოვიდა. ფასტუხი თაშანში დავტოვე, ჩემს მაღაზიაში. ბორჰან-ბეი, რატომ დამიმალე აქ თუ დარჩა? გეთქვა გოგო აქ არის და მუშაობსო. ყველაფერი უნდა მოყვე. გოგო ხუდაის ავადმყოფ დედას უვლის. რადგან ჩვენგან წავიდა, აღარაფერი მithქვამს. უნდა გეთქვა. უხერხო მდგომარეობაში არ ჩავარდებოდი. ამაზე ფუსულ ჰანიმს წავდე და ველაპარაკები ნადიდე-ჰანიმ. მეტის მეტი მოსდის. როგორ ბედავს მამამ მთელზე ასეთ რამეს რომ ამბობს? ბორჰან-ბეი, თხოვ, არაფერი უთხრა. რა ვქნა, გავჩუნდე? ყოველ შემთხვევაში ამჯერად მაინც. მისმა უტანელმა ხასიათმა მეც დამღალა. ცოტა ხანს დავისვენოთ. ნადიდე-ჰანიმ, თუ გამჩუნდებით უარესად მოიქცევა. რა ვქნათ, ასეთი ხასიათი აქვს. ხომ ვერ გავაგდებთ? ჩვენი სამი შვილიშვილის დედაა. უნდა ავიტანოთ. გთხოვ რომ ეს შევარჩინო? ბორჰან-ბეი, აპატიე, გთხოვ. ფუსულის საქციელი მხოლოდ უზრდელობა არ არის. ამისთვის პასუხს მოვთხოვ. არ ვაპატიებ ნადიდე-ჰანიმ. gündür aramadı. 10 დღე არ დაურეკავს. რადგან 8 საათიანი სხვაობა მარღუძიანს ვაყენებ ხოლმე. დილიდან ვრეკავ, მაგრამ ვერ დაველაპარაკე. ტელეფონს არ პასუხობს. ალბათ სადმე წავიდა. გამშვედი. ასე არასდროს მოქცეულა. რომ წასულიყო აუცილებლად შემეტყობინებდა. დედა, ბურაქის გამო მოღელავ. ყურადღება როელობ. ასე მშვიდად როგორ ხარ, ქერიმ? იმიტომ რომ ჩემს ძმას ვიცნობ. ესე იგი, საერთოდ არ ხევა. იქნებ რამე დაემართა. რა ვქნა დედა, ამერიკაში წავიდე? ნიუ-იორკის ყველა სახლი მოვიარო და ბურაქი ვიპოვო? არ ვიცი. ცუდი წინათგრძნობა მაქვს. დედა, ბურაქი პირველად არ მოქცეულა ასე. რამდენიმე გზაში დაგირეკავს მოღელავ. შენ რომ დამშვიდდე მისტერ ბრაუნს დაურეკავ. მასთან ვინმეს გაგზავნის და გაარკვევს, კარგი? კარგი იქნება, შვილო. არ ინერვიულო. დამშვიდდე. ბენი როგორ არის? კარგადაა? კარგადაა. ხვალ საღამოს შევხვდები. რატომ? ჰოლდინგის 35 წლის თავს აღვნიშნავთ. ხო, სულ გადამოვიწყდა. გამოთხვდი, იეჭვიანია, რამა დიდერანი. არ მეეჭვიანია. მეეჭვიანია. ისე სახლიდან არ წახვიდოდე. შენზე არ მეეჭვიანია, ბურჰან-ბეი. უბრალოდ ძალიან მიწყინა. კარგი, კარგი. ვიცი რომ მეეჭვიანია. ხო, ცოტა. ანუშკა ძალიან ლამაზი გოგოა. 40 წელია შენ გარდა სხვა ქალისთვის არ შემიხედავს. არ ვიცი. ეგ მხოლოდ შენ იცი. ამ ქვეყნიდან ისე წავალ, არასდროს გიღალატებ ნადიდე ჰანიმ. ჩემს გულში სხვა ქალის ადგილი არ არის და არც იქნება. გამჭვირვალე ვარდი, მაინც მუდამ ყვავილების დედოფალია. ჩემთვის ალაჰის წყალობა ხარ, ნადიდე ჰანიმ. მან მე შენი თავი მაჩუქა. ალაჰის საჩუქარი ხარ, ნადიდე ჰანიმ. ქერემით ადგილზე არ მოვა? საქმე აქვს ომურბეი, მითხრა უჩემოდ დაიწყეთო. კარგი. დიდხანს არ ველაპარაკებ. კვირის გეგმას გადავხედოთ და გაგიშვებთ. კარგი იქნება, ონურ. დიდი წვეულებაა. ქალები ხომ განსაკუთრებულად უნდა მოემზადონ. მართალი ხართ, იელჩინბეი. ხუმრობა ხომ არ არის 35 წლის თავია. პროტოკოლებთან ან მოსაწვავებთან დაკავშირებით პრობლემა ხომ არაა? არა, ონურბეი. მოსაწვავები უკვე გარიგდა. კარგი. თუ ასეა განვაგრძოთ. Şunu biraz daha sağa alırım. ეს პატიოდ მიმარჯვენე დაკიდეთ. შესანიშნავი გამოფენა იქნება, იმედია შეჰრაზად ანიმი ამას დააფასებს. დააფასებს. მალე პოპულარული გახდება. ამისთვის მადლობას გადამიხდის. მოაზვიადებ. ბინუაფის არქიტექტორს ველაპარაკობ გამოფენაზე თუ მოვიდა, მადლობა შენ უნდა გადაუხადო.